მესამე სექტორის წარმომადგენლებმა ქალაქის მერიასა და მის სამსახურებს მომავალი წლის პრიორიტეტები დაუწუნეს. 2014 წლის ბიუჯეტის საჯარო განხილვაზე საზოგადოების გაღიზიანება 80,000 ლარად დაფინანსებული კავკასიის ქვეყნების მოდის კვირეულის პროგრამას მოჰყვა. სხვა მნიშვნელოვან პროგრამებთან ერთად ქალაქში ახალი საბავშვო ბაღების გახსნის აუცილებლობის საკითხიც დაისვა. არასამთავრობო ორგანიზაციები იმედს გამოთქვამენ, რომ ბიუჯეტის დამტკიცებამდე დოკუმენტი გარკვეულ ცვლილებას განიცდის. განათლების, კულტურის, სპორტის, ახალგაზრდობისა და ტურიზმის პროექტების მომავალი წლის ბიუჯეტის რიგით მეორე საჯარო განხილვაზე ძირითადი შენიშვნები ავტორებმა ზოგადად გაწერილი ხარჯების გამო დაიმსახურეს. შენიშვნები თითქმის ყველა პროგრამის შესახებ გამოითქვა. წარმოდგენილი პროგრამული ბიუჯეტი არაკმაყოფილებს იმ მოთხოვნებს, რომელიც საბიუჯეტო კოდექსით არის გათვალისწინებული, კერძოდ რაც, რომ არ არის დეტალიზირებული ხარჯთაღრიცხვა, მიზნები, ამოცანები. ხელოვნების ცენტრის მიერ წარმოდგენილი ბიუჯეტში 1,000,000 არის ზოგადი თანხა ჩაწერილი, რომელიც ერთინებული არის სახელმწიფო ფონდი, არაერთი კონკურსი, არაერთი ღონისძიება, რაც ფაქტიურად არის, ესე რომ ვთქვათ, გამოჭირვალე თანხა. ჩაშლილი არის ეს მუხლები და ვისაც დაინტერესებს, მომზადდეთ ჩვენთან. ეს იყო საჯარო განხილვა და თქვენ არ ქონდათ წარმოდგენილი. აგიპასუხოთ, არ ვიცი. მესამე სექტორის წარმომადგენლებმა ქალაქის მერიას და მის სამსახურებს პრიორიტეტებით დაუწუნეს. რამდენად გვაქვს ჩვენ დღეს იმის უფუნება, რომ ახორც დავაფინანსოთ ამ თემებში, ამდენი კულტურული ღონისძიება, ამდენი ასე ვთქვათ კონკურსები, ფესტივალები, მაშინ როდესაც ქალაქში არაერთი ინფრასტრუქტურული პრობლემა, პრობლემა არის ასე ეკოლოგიური პრობლემა. საზოგადოების გაღიზიანება 80,000 ლარად დაფინანსებული კავკასიის ქვეყნების მოდის კვირეულის პროგრამას მოჰყვა. პროგრამა მიუღებელი აღმოჩნდა საკრებულოს სამჯდომარისთვისაც. მათი აზრით, ბიუჯეტი ბუნდოვანი პროგრამის მიზანი და შედეგი კი დასაბუთებული არ ყოფილა. იმ ეტაპზე, რა დროსაც ჯერ კიდევ არ არსებობს სრული ჩამონათვალი, ვინ იქნება პარტნიორი ქვეყნები, იქნება თუ არა პარტნიორი ქვეყნებიდან მზაობა, იქნება თუ არა მათგან თანადაფინანსება. ფიქრობ, რა 80,000 ლარის ესე მარტო იდეის გულისთვის, რომ იდეაზე ავაგოთ პოლიტიკის ღონისძიება ქარს გატანებული. კატეგორიული წინააღმდეგი ვარ, რომ ბათუმს ჩატარდეს მოდის კვირეული, სადაც დაიხარჯება 80,000 ლარი. აი ამ თემამ ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია. რატომ? იმიტომ, თანხა დიდი თუ იმიტომ, რომ ღონისძიება არის? იმიტომ, რომ ღონისძიება პროგრამულად არ არის გაწეული. ირაკლი ჩავლეიშვილი საბავშვო ბიბლიოთეკის შენობის უფუნქციობითა და მერიის საცავში შენახული წიგნების ბედითაც დაინტერესდა. არის ზოგიერთი გაუქმებული ბიბლიოთეკა, წიგნადი ფონდი, რომელიც ინახება საცავში, ის ნაგებობა ჩვენი მერიის ბალანსი არის და აი ორი წული საქმეკეთება. ერთი თქვა ეს წიგნები ვერ ნახულობს თავის ადგილს, თუ ჩამოსაწერია უნდა ჩამოუწეროთ და გამოუნდა გამოთავისუფლდეს ფარტი, რასაც მიზნობრივად გამოვიყენებთ. ქალაქის ვიცემერი ამბობს, რომ ვიდრე ბიუჯეტი საბოლოო სახეს მიიღებს, თავისი შეხედულებისამებრ მნიშვნელოვანი პროგრამების დაცვას შეეცდება, თუმცა შენიშვნების გათვალისწინებასაც აპირებს. საკრებულოში საბავშვო ბაღების რიცხვის გაზრდის აუცილებლობასაც ხედავენ. ჩვენ გვინდა, რომ უფრო მეტი საბავშვო ბაღი და უფრო სწრაფი ტემპით მოხდეს საბავშვო ბაღების უფრო დამატება ჩვენი ქალაქისათვის შემოერთებულ ტერიტორიაზეც. აგრეთვე შევეცდები, რომ მაქსიმალურად ეს ლავირება მოვახდინო და მაქსიმალურად კიდევ გავაგრძელებთ ალბათ ჩვენი სიმართლის დამტკიცებას და კიდევ შევეცდებით, რომ გამოვნახოთ ის კონსენსუსი, რაც საერთო ხაზამდე მიგვიყვანს. არასამთავრობო ორგანიზაციები იმედს გამოთქვამენ, რომ ბიუჯეტის დამტკიცებამდე დოკუმენტი გარკვეულ ცვლილებას განიცდის. ხვალ დარბაზმა ჯანდაცვის მომავალი წლის პროგრამები უნდა განიხილოს.